ღამის თავი კლუბ პირდაპირ ეთერშია და ჩვენთან ერთად არიან ლევან ყურაშვილი, სანდო წერეთელი, გიორგი თარგამაძე, მივესალმები. მათ დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. უნდა გავაგრძელოთ თქვენთანაც საუბარი დღის და წლის თავარ თემებზე და ვიდრე დავიწყებდეთ საუბარს, ეხლა დავაანონსე გერმანიის ელჩის განცხადება, რომელიც პირდაპირ უკავშირდება ქართული ოცნების საგარეო პოლიტიკას და მას შორის თავარი მოთხოვნა არის ერთ-ერთი, რომ ევროკავშირის საგარეო პოლიტიკასთან კონდეს თანხვედრა ამ დროს სწორედ ანტიევროპული, ანტიდასავლური პოზიციების მქონე მოკავშირეებს ირჩევს ქართული ოცნება. მოუსმინოთ გერმანელ დიპლომატს და ამის შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად დავიწყებთ საუბარს. The integration process is broad. ევროკავშირის დეკემბრის სამიტმა გვაჩვენა, რომ მეგობრები გონივრულად უნდა აერჩიო. ჩვენ ვიცით, რომ ორბანმა დატოვა ოთახი, როდესაც კონსენსუსისთვის უნდა მიგვეღწია. Pointed him to go out. უпростоრად მას შოლცმა მიუთითა გასულიყო და ყავა დაელია. ეს იყო იმის მაგალითი, თუ როგორ უნდა მივახციოთ კონსენსუსს. ეს იყო ლუსტრაცია იმის, როგორია ევროკავშირში პოლიტიკური პლურალიზმი. რაც შეეხება ევროპული საბჭოს პრეზიდენტის შარლ მიშელის გადადგომას, როგორც მან თქვა, მოიძებნება პირი, რომელიც შეასრულებს ევროპული საბჭოს თავმჯდომარის მოვალეობას. ორბანის შანსები კი აქ მხოლოდ თეორიულია. ეხაი ესეთი რჩევა გვაქვს გერმანელ დიპლომატისგან და ორბანის შემდეგ ქართულმა ოცნებამ მოკავშირედ აირჩია ვუჩიჩი და ეს კვირა გამორჩეულიყო იმითაც, რომ დელეგაცია ქართული ოცნების საპარლამენტო ჯგუფი იმყოფებოდა ჩინეთში ერთპარტიული დელეგაციით ესტუმრა სიძინპიდის ქვეყანას ქართული ოცნება. მოკლედ ვიწყებთ საუბარს ჩვენ სტუმრებთან ლევან, რადგან ახლოს ციხა დავიწყებთ თქვენით. აი ეს ამ რჩევის შემდეგ ახლა წარმოგიდგენიათ წინა ელჩი გერმანიის წინაელჩი სრულად განსხვავებული პოზიციონირება ჰქონდა მას და ახლა გერმანელი დიპლომატი პირდაპირ გვეუბნება რომ მოდით დაანებეთ ამ ორბანს თავი და ორბანს კი არ დაანება თავი, აი ვუჩიჩთან ერთად დემონსტრაციულად, სადაც სხვა ევროპელი მაღალჩინოსნები იმყოფებოდნენ და არა მარტო გამოჩნდა ირაკლი ღარიბაშვილი. აი რა სიგნალი არის ეს ახლა ჩვენთვისაც და დასავლეთისთვისაც. სალამი, მადლობა მოწვევისთვის. ხო, ეს არის ის, რაც პოლიტიკაც აქვს ქართულ ოცნებას, მისი ბუნებრივი მდგომარეობა არის უჩიჩის გვერდით ყოფნა, ორბანის გვერდით ყოფნა, სიძინპინის გვერდით ყოფნა, იმიტომ რომ ეს არის მათი ბუნებრივი მდგომარეობა, ის რომ ის ვისთანაც ისინი მეგობრობენ, არითხოვენ დემოკრატიას ამ ქვეყანაში, არითხოვენ დამოუკიდებელ სასამართლოს, არითხოვენ ნორმალურ არჩევნებს, იმიტომ რომ დაუშვათ იგივე უჩიჩზე როცა ვსაუბრობთ, სერბეთში ცოტა ხნის წინ ჩატარდა არჩევნები და ერთ-ერთი იგივე პრობლემები იყო სერბეთში, რაც ჩვენ გვინახავს საქართველოსში წინა არჩევნებს. ამიტომ არ არის გასაკვირი, რომ მონათესავე სულებს ქართული ოცნების წევრები პოულობენ უჩიჩისნაირ ადამიანებთან და ჩვენ ერთი რაღაცა უნდა ვთქვათ, ვუჩიჩი კიდე სხვებთან შედარებით კიდე ნორმალურად იქცევა, შედარებით მაგალითად უკრაინას იარაღს აწუდებს, მართალია მესამე ქვეყნების გავლით, მაგრამ იარაღს მაინც აწუდებს უკრაინას. ჩვენ გვინახავს ქართული ოცნების წევრები და ხელმძღვანელობა როგორ მეგობრობს ადამიანებთან, რომელიც პირდაპირ უკრაინის წინააღმდეგ იბრძვის. ასე რომ ეს არ არის ახალი ამბავი, ეს არის ის მდგომარეობა ქართული ოცნების, რაც მათთვის ბუნებრივია და პლუს ამას ეს შეიძლება რაღაც გარკვეულწილად იყოს შანტაჟი დაუშვათ ევროკავშირის მიმართ, რომ აი თქვენ თუ ჩვენ რაღაცებს არ გვაპატიებთ, ჩვენ შეგვიძლია ვექტორი შევცვალოთ და ვიმეგობროთ, უფრო მეტად ვიმეგობროთ ჩინეთთან და რუსეთთან და ნაკლებად ევროკავშირთან, იმიტომ რომ როცა ევროკავშირმა კანდიდატის სტატუსი მოგვანიჭა, ეს ხო არ ყოფილა ჩვენი დამსახურებით, ახლა სიმართლეს თვალი გაუსწოროთ, ეს იყო საჩუქარი. რა თქმა უნდა, ეს ხალხის მიმართ საჩუქარი. კი, ეს არის გეოპოლიტიკური, ამ წუთას არის ესეთი გეოპოლიტიკური მოცემულობა, რომ საქართველო თვითონ ჭირდება ევროკავშირს, რომ იყოს იმ სივრცის ნაწილი, რაც არის ევროკავშირი. ამიტომ ჩვენ საჩუქარი შეგვიძლია ესე დავარქვათ, რომ საჩუქარი გაგვიკეთა ევროკავშირმა და მას ჭირდება საქართველოს მის შემადგენლობაში. მაგრამ ქართული ოცნება ამ წუთასაც საკეთებს ეს არის, რომ იმეგობროს ამ ავტორიტარულ და დიქტატორულ რეჟიმებთან და თუ კიდევ ერთ საჩუქარს არ გაუკეთებს და უშუალოდ და არჩევნებს თუნდაც შეაფასებს ან ზედმეტად გააკრიტიკებს, კონდეს მას საშუალება რომ შეცვალოს საკუთარი პოლიტიკა და უფრო მეტად დაუახლოვდეს სიძინპინისნაირ დიქტატორულ რეჟიმებს. დი ხთა სამწუხაროდ ჩვენ ამას ხედავთ და ძალიან დემონსტრაციული სახე მიიღო ამან და იმის მიუხედავად რომ ახლა პეტრას ავსტრევიჩუსი უკავდა წეღან ჩართვაში, რომელიც პირდაპირ გვეუბნებოდა ამას, რომ
კი იყო საჩუქარი, მაგრამ ეს ასე ვერ გაგრძელდება და ევროკავშირი ვერ იწყვის უარს თავის კრიტერიუმებზე, ხომ? იყოს ეს გამჭვირვალე დასავლური ადამიანის უფლებებზე ორიენტირებული კლუბი და თუ კი ქართული ოცნება არ შეასრულებს ახლა ამ 12 პუნქტიან დავალებას, წინ ვერ წავალთ და იცის ხელისუფლებამ გადასარევად 8 მარტის აქციები რომ გავიხსენოთ, უფრო შორს ვარ წავიდეთ, რომ ევროკავშირი მართლა წითელი ხაზია მისთვისაც, მაგრამ ახლა რასაც აკეთებს და რიტორიკა აგრესიული გახდა თანდათან ევროკავშირის წინააღმდეგ, ხომ? რას ემსახურებას ყველაფერი იმის მიუხედავად, რომ ვიცით, რომ მოშეც უკან დგას და ეს შეთანხმებულია და შემთხვევით არ ხდება. ამ რისკს რომ წევს, რის იმედად? პირველ რიგში მეც მოგესალმებით და დიდი მადლობა მოწვევით. საჭი ხმა მაგ ნაწილს. ახეთ ბიძინა იმანიშვილის ზოგადად ქართული ოცნების ინტერესი ხა კი არ არის რომ რაღაც დემოკრატიულ სახელმწიფოდ ვიქცეთ, ანუ მათ ინტერესია რომ რაც შეიძლება ჩვენ ისეთი განვითარება გქონდეს, ისეთი სისტემა ჩამოყალიბდეს აქ, სადაც ბიძინა იმანიშვილს ექნება მეტი შანსი გადარჩენისთვის და ესეთი შანსი ცხადია რომ მას ნაკლებად ექნება დასავლეთის. ამიტომ მთელი კამპანია მიმართული არის იქითკენ რომ რაც შეიძლება მოხდეს დემონიზაცია დასავლეთის და პირიქით რაღაცნაირად რომანტიზაცია იმ ავტორიტარული სახელმწიფოების რომლებსკენაც მიისტრაფის ბიძინა იმანიშვილი. ესეთი არის ჩინეთი, ესეთი არის სერბეთი, ესეთი არის რა თქმა უნდა პირველ რიგში რუსეთი, ხო? აი, სხვა სხვა ყველაფერს თავი გავონებოთ და რაღაც რიტორიკასაც თავი გავონებოთ და პირდაპირ შეხედოთ მაგალითად რაღაც ეკონომიკურ მაჩვენებლებს, ხო? აი, მანდაც ნახავთ, რომ იმ პერიოდში, შესაძაც თელი მსოფლიო ცდილობდა რომ რაღაცნაირად მოწყვეტო და რუსეთს და გადასულიყო რაღაც უფრო ჭიდრო ურთიერთობა დაემყარებინა ციურ სამყაროს, ან ამის საწინააღმდეგოს აკეთებდა სარკისებურად ბიძინა იმანიშვილი და ქართული ოცნება, შესაძაც პირიქით აღრმავებდა ეკონომიკურ ურთიერთობებს რუსეთთან. ხო, ეს ყველაფერი ხო, აი რომ შევაჯამოთ და არც რომ განვიცე არის ის, რომ ბიძინა იმანიშვილის ინტერესი მთავარი ეხა არის, რომ რაღაცნაირად შექმნას ისეთი გარემო ქვეყანაში, სადაც მისთვის უფრო ხელსაყრელი იქნება არსებობა. ხო, დემოკრატიულ სახელმწიფოებში ეს ნაკლებად მოსალოდნელი არის. შესაბამისად, და თქვენაც თქვით, რომ ეს რასაც ჩვენი დასავლური პარტნიორები საუბრობენ, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ეს ყველა ცხრავე რეკომენდაცია, მაგრამ მართლა მთავარი საზომი მაგ ყველაფრის არის დემოკრატიული ცვლილება ხელისუფლების. როდესაც თუ ხელისუფლება არ იცვლება რამოდენიმე ციკლი და ყველა ხნაირი ხერხით და ბინძური ხერხით დაშინებით, შანტაჟით, წნეხით, სუსით, ამ ყველაფრით და რაღაც მოგონა საშინელი რიტორიკით ცდილობ ხელისუფლების შენარჩუნებას, ესეთ პირობებში ცხადია ის, რომ უბრალოდ გამორიცხულია რაღაც კონკრეტულ კრიტერიუმებზე ლაპარაკი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში თავარი რაცაც შეფასება მოხდება ქვეყნის იქნება ის, რომ რამდენად ხარისხიანი იქნება არჩევნები და რამდენად დემოკრატიულად იქნება ხელისუფლება გადაბარებული და დანარჩენი ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ აუცილებლად ეს ჩვენ ხელისუფლება რომელიც იქნება შემდგომი ხელისუფლება რომელიც იქნება უფრო მეტად დემოკრატიული აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ეს რეკომენდაციები და თქვენაც მოვიდეს და თანხვედრაში დასავლურ ღირებულებებთან და პოლიტიკასთან. დიახ. მადლობთ გიორგი, სანდო ჩვენ ახლა პოლიტიკოსები ყავდა სტუმრად, რომლებიც ლაპარაკობდნენ იმ კონფიგურაციაზე, რაც იკვეთება ამ არჩევნებში. გასაგებია, რომ არის ორი დიდი ცენტრი, ოპოზიცია, ხელისუფლება, ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება, მაგრამ შიგნით შუაში არის დიდი სეგმენტი. ხა, შუაშისტებს დავარქმევთ თუ ადამიანებს, რომლებიც არც ეც არადგენს ხმას, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ყველაზე მნიშვნელოვანია ალბათ ამ ადამიანების მოტივირება და გაერთიანება რაიმე პოლიტიკურ ცენტრში, ან პოლიტიკურ მოძრაობაში, რომელიც მეორე არჩევნებზე კოალიციური მთავრობის გარანტია იქნება. ამ შესაძლებლობა ჩანს, მაგრამ აი რეალიზების შესაძლებლობას თუ ხედავთ? მოგესალმებით, ანსლე, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. კი, ცალსახად ხედავ და ბევრი მაგალითი არსებობს მაგას და შემიძლია როგორც არითმეტიკულად თქვა ეს და ასევე საერთაშორისო პრაქტიკიდან, ხო, რეალურად, იმიტომ რომ სულ ახლახანს ნახეთ რა მოხდა პოლონეთში. მაყურებლებს ავხსნი, რომ მართველი პარტია, რომელიც იყო ის ეგრეთ წოდებული პარტია 35% მოაგროვა. კაჩინსკის პარტიაზე ალაპარაკი, რომელიც საუბარი 35% მოაგროვა. დიახ, თავი კარი უმრავლესობა, მაგრამ არჩევნების შედეგად ვითარება შეიცვალა. ვითარება შეიცვალა და ძალიან საინტერესოდ შეიცვალა, იმიტომ რომ გარკვეულწილად გავს ჩვენს კონტექსტს, იმიტომ რომ 35% მოაგროვა მართულმა პარტიამ და ტუსკის პარტიამ 33% დააგროვა. არ ყოფნიდა უბრალოდ მართულ პარტიას არ ყოფნიდა მანდატები 460
კაციანი პარლამენტი ასე ვქვა და 226-215 მანდატი სჭირდებათ იმისათვის რომ უმრავლესობა მოეპოვებინათ და 30%-იან შესაძლებლად მეორე ადგილზე გასული პარტიაც არ ყოფილა. გამოჩნდა პარტია რომელსაც ჰქვია მესამე გზა, ტრეტია და პოლმოთ არის როგორ არის ზუსტად, მოკლედ მესამე გზა, სადა რომელმაც დააგროვა 13%, რომელიც რეალურად გადაწონა ის მართველი პარტიის ხმები და საბოლოო ჯამში პოლონეთში მოხდა ის ცვლილება, რასაც კონსოლიდაციით, სხვადასხვა პარტიების კონსოლიდაციით კიდე არის ის კოალიცია. კოალიცია და იქვე არის კიდე პატარა პარტია, მემარცხენე პარტია, რომელმაც ხმების 8.6% დააგროვა, ამ ყველას ერთად კონსოლიდაციით მოხდა ცვლილება. მე მინდა გავამახვილო ასევე ყურადღება ჩვენს წარსულზე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ციფრებით ვისაუბროთ, როდესაც რაღაც ცვლილება გვინდა და არ იყოს ეს მხოლოდ რაღაც ფრთიანი ფრაზები, რომ აუცილებლად უნდა შეიქმნას რაღაც ძალა. 2020 წლის არჩევნებში გადახედოთ, კი, მაშინ 5%-იანი ბარიერი არ არსებობდა, მაგრამ წარმოვიდგინოთ 5%-იანი ბარიერის პირობებში, ხო? 2020 წლის არჩევნებში რომ ყოფილიყო 5%-იანი ბარიერი, რა ბრატო ვავლებ ამ პარტიას, რომ დღეს 5%-იანი ბარიერია. 5%-იანი ბარიერის პირობებში არ არის მაჟორიტარები. 5%-იანი ბარიერის პირობებში 2020 წლის არჩევნებში 25% რჩებოდა ბარიერს მიღმა. კი, ჩვენ ნახეთ იმ 1%-იანი მანდატებიც დარიგდა და იმიტომ რომ მაშინ არ არსებობდა, მაგრამ დღეს გვაქვს ეგ რეალობა, რომელიც გამოვიდა. კი, 2016-ში იყო 20%, რომელიც დარჩებოდა ბარიერს, დარჩა ბარიერს მიღმა. 2020-ში იყო 25%. ეს არის ზარტი, ანუ ხედავთ იმას, რომ უფრო მეტი ადამიანი ცდილობს, რომ რაღაცა ძალის კონსოლიდაცია, ზარტი ტენდენცია არსებობს, უფრო მეტი ადამიანი ცდილობს, რომ რაღაც სხვა მიმართულებით გაუშვას თავს და არა ის იმ ორი ცენტრის მიმართ, რომელიც უკვე სტატუს კვო არის ყოველ არჩევნებზე ხედავთ ეს არის მოძრაობა და ქართული ოცნება, ხო? ანუ ყოველწლიურად ხედავთ, რომ ერთა იგივე მეტნაკლებად 5-4-3%-ის ცვალებადობით იცვლება ეს ხმები, ხო? იმ მოცემულობითაც 2020 წელს მოხდა, დღეს გამოვიდა და რა 25%-დან 9%-ზე მეც ისევ ქართული ოცნების კლუბებში გადავიდა და შექმნის ისევ კოალიციას. ამიტომ არის მნიშვნელოვანი და მე ვხედავ ამ დაკვეთას ამ მრჩევლის გარდა უნდა შეიქმნას რაღაც პლატფორმა, რომელიც ამ 25%-ის იქნება ეს თუ 20%-ის მიდამოებ შეიძლება მეტის კიდე კონსოლიდაცია მოახდინოს და მოიტანოს ის ცვლილებები, რაც რის დაკვეთას ნამდვილად არსებობს დღეს ჩვენს კონტექსტში. ანუ ოცნებისთვის მისაცემი ხმები ახლა მართლა ნამდვილად არ არსებობს და მე ვფიქრობ, რომ რეფერენდუმის ტოლი არჩევნებია მართლა. კი. ხო, და თავარია ეს ფრაზა არ გაცდეს, არ გაცდეს, იმიტომ რომ შეიძლება გითქვამს ეს ყველაფერი, მაგრამ მაინც მინდა დავოს და უბრუნდე, იმიტომ რომ იქ იყო უკრაინა ერთ-ერთი მთავარი თემა და ცენტრალური ფიგურა ვოლოდიმირ ზელენსკი და რადგან ლევანია ჩვენთან ერთად, მინდა გამოვიყენო ეს მომენტი და აუცილებლად უკრაინაზე გავაგრძელო საუბარი, თანაც დღეს ჩვენ ნახეთ, რა ხდება შეერთებულ შტატებში, ბაიდენთან იყვნენ რესპუბლიკელები მისული და თითქოს გარკვეული კონსენსუსია შეთანხმდნენ საიმიგრაციო პოლიტიკაზე ერთის ხრო, რაც რესპუბლიკელებისთვის არის მთავარი თემა და წინა საარჩევნო გამარჯვების ფორმულაც, ასე ვთქვათ, და ახლა მეორის ხრი უკრაინა, იმიტომ რომ რესპუბლიკელებმაც კარგად იციან, რომ უკრაინაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, რომ შევაჯამოთ ეს ყველაფერი ერთად, რა სულად იქნება უკრაინასთან დაკავშირებით. ხო, წინ წაიწიეს ნამდვილად რესპუბლიკელებმა და დემოკრატებმა, თუმცა პროცესი ჯერ დასრულებული არ არის, ჯერ ცოტა დრო კიდე დაჭირდება, რომ საბოლოოდ შეთანხმდნენ და ის 65 მილიარდი, რომელიც უკრაინისთვის არის გათვალისწინებული, გამოიყოს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამერიკა არის მთავარი კონტრიბუტორი ამ ომში დახმარების თვალსაზრისით, თუმცა ევროპაშიც მნიშვნელოვანი ძვრები არის მაგ კუთხით, მაგალითად საფრანგეთი ძალიან აქტიურობს ბოლო დღეებია. საფრანგეთმა შექმნა ეგრეთ წოდებული ჭურვების კოალიცია. ჩვენ რო ვიცოდეთ, ამ წუთას საფრანგეთი არის ყველაზე დიდი სამხედრო ინდუსტრია, ამ წუთას ყველაზე კარგად მუშაობს საფრანგეთში, ევროპაში. ამიტომ საფრანგეთის დახმარება იქნება უმნიშვნელოვანესი. ისინ მათ თქვეს, რომ 50 თვეში 50 წალ მართვა საავიაციო ბომბს მიაწვიან უკრაინას, ასევე საუბარი არის 78 ცეზარზე. ცეზარი ეს არის თვითმავალი საარტილერიო დანადგარი და ისინი შეკრავენ კოალიციას და ევროპა, მათ შორის იქნება გერმანია და სხვა ქვეყნები, ისინი
იმ შემთხვევაშიც კი თუ მოხდა სასწაულდა და უშოთ ამერიკაში ვერ მოხერხდა გადაწყვეტილების მიღება და უკრაინისთვის დახმარების გამოყოფა, უკრაინა არ დარჩება მარტო და საფრანგეთი და სხვა ქვეყნები მაქსიმალურად დაეხმარებიან უკრაინას. ამ წუთას სიტუაცია შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩიხური არის უკრაინაში, ვერც ერთ მხარეს ვერ ახერხებს წინსვლას. უკრაინული შეტევა ზაფხულში, რომელიც დაიწყო, არც ისე წარმატებული გამოდგა სამწუხაროდ. აღმოჩნდა, რომ მზად არ იყო უკრაინის არმია ამ შეტევისთვის და ჯობდა, რომ დაეცადა. ახლა აქედან უკვე ჩავლილი მატარებელი და ნადვილია, რა თქმა უნდა, ლაპარაკი, მაგრამ ფაქტია, რომ ისე საფრანგეთის აქტივობას რას უკავშირებთ? იმიტომ, როგორც კი გამოცვალა საგარეო საქმეთა მინისტრი მაკრონმა, პირველი ვიზიტი მას უკრაინაში ჰქონდა და შიდა ვითარება ახლა მარინ ლეპენის გაგებლოთ არის იქ. და როგორც ჩანს, უკრაინა მაინც გახდა თემა, რომელიც მაკრონს შიდა პროცესებისთვისაც ჭირდება. კი, შიდა პროცესებისთვისაც ჭირდება და ზოგადად კრიტიკა იყო მაკრონის მიმართ, რომ ნაკლებად ეხმარებოდა უკრაინას და ჩვენ თუ შევხედავთ აუშვით რიცხვებს, გინდა თანხობრივად და გინდა გამოყოფილ დახმარებას ტექნიკის მხრივ, საფრანგეთი არ იყო მოწინავე ევროპაში, გერმანია პირველ ადგილზე და შემდეგ მოდის თორცდები ნიდერლანდები. ამიტომ საფრანგეთი გააქტიურდა და საფრანგეთს აქვს რეალურად შესაძლებლობები, რომ ბევრად მეტი მიაწოდოს უკრაინას. 2-3 დღის წინ იყო საფრანგეთის თავდაცვისთან ინტერვიუ, სადაც ამბობს, რომ თითქმის ყველაფრის წარმოება გაასამაგეს, რაც არის მნიშვნელოვანი ფაქტორი, რეალურად მეტი შეუძლიათ თუ მოინდომებენ. ამიტომ უკრაინას ჩემი აზრით წელს არ ექნება პრობლემა აღჭურვილობასა და ამუნიციაში. უბრალოდ, რა თქმა უნდა, იმისთვის, რომ უკრაინა შეუტიოს, მე ბევრად მეტი არის საჭირო, ამისთვის აუცილებელი იქნება ამერიკის დახმარება და ამ დახმარებაში კიდე საკითხავია რა ნომენკლატურა შევა შეიარაღების, იმიტომ რომ ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, რას მიაწვიან ისინი და რა რაოდენობით. 65 მილიარდის დახარჯვა ბევრნაირად შეიძლება. თავარია უკრაინის საჭიროებები რაც არის და რაც მოდის უშუალოდ მეტაურობისგან, არა, არ ვსაუბრობ ამ წოთას პოლიტიკურ ხელმძღვანელობას და უმაღლეს მეტაურობაზე. იქ ადგილობრივი ბრიგადების დონეზე რა მოთხოვნებიც არის, მაქსიმალურად ჯერ პირველ რიგში უკრაინის გეშ და უნდა გაითვალისწინოს და შემდეგ უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, გათვალისწინება როგორც პოლიტიკური ხელმძღვანელობის მხრიდან, ისევე დასავლეთის მხრიდან, იმისთვის, რომ უკრაინამ პირველ რიგში ახლა რაც უნდა გააკეთოს, ეს არის, რომ იდგეს თავდაცვაში, რახან რუსები უტევენ და ის კარგია, რომ რუსები უტევენ, არანაირი წინსვლა, ცირე ტაქტიკურ წინსვლას თუ არ ჩავთვლით, რუსებს არ აქვს, კარგავენ ძალიან ბევრ ცოცხალ ძალას, 10-ერთი არის მაგალითად ავდეევკასთან შეფარდება დანაკარგებში, რაც არის ძალიან კარგი შეფარდება, ასე თუ გაგრძელდება დაცვაში დგომა არანაირი პრობლემა არ არის. როცა უკრაინის ხელმძღვანელობა, სამხედრო ხელმძღვანელობა ჩათვლის, რომ რუსები მაქსიმალურად გამოფიტულები არიან და დადგება ეს მომენტი და ეს მომენტი ზაფხულში არ იყო დამდგარი, ახლა უნდა დაელოდონ ამ მომენტს მოთმინებით. მესმის, რომ რთულია, თუმცა როცა დასავლური პრესა ასე აქტიურობს და ითხოვს შედეგებს, მაგრამ ეს მოთმინება ყველა უნდა გამოიჩინოს და გადამწყვეტ მომენტში, ფრონტის ერთ კონკრეტულ მონაკვეთზე, რაღაც კონკრეტულ მომენტში უნდა იყოს ძალების კონცენტრაცია, რომელიც საშუალებითაც ხდება გარღვევა და თავარი არ არის რომელიმე ქალაქის განთავისუფლება. თავარი არის რუსული არმიის განადგურება უკრაინაში. ეს შეიძლება, რა თქმა უნდა, არ გულისხმობს, რომ ქლიანად ყოველას დახოცავენ იქ, ვინც არის, მაგრამ უნდა დადგეს ესეთ სიტუაცია, როცა რუსეთს აღარ ექნება საშუალება გააგრძელოს სამხედრო ოპერაცია. დიახ, და ამ მდგომარეობაში მყოფ ქვეყანას, აი, მინიმუმ სიმბოლური ჟესტით მაინც გამოხმაურება არ ეკუთვნო და საქართველოს პრემიერის მხრიდან დავოსში, მაგრამ მოლოდინიც არ ქონია საქმეც ესა, აინდად გაში ფული არის ახლა ქართული ოცნება, რომ არავის არ ქონია და იმის ილუზია, რომ ღარიბაშვილი მივიდა და ზელენსკის ხელს ჩამოართვა. ოცხადი, ანუ ახეთ ეკუთვნოდა კი არა, ეგ ხო არის რეალურად საჩუქარი. ანუ როდესაც ჩვენ გახსნის შესაძლებლობა, რომ იმყოფები რაღაც ამხელა მნიშვნელობის სოფლიო დონის ფორუმზე, სადაც ერთ-ერთი მთავარი თემა გარდა ეკონომიკური ნაწილის არის ეს რუსეთის აგრესია უკრაინის მიმართ და ჩვენ გახსნის შესაძლებლობა, რომ რაღაცნაირად თან მითუმეტეს ოკუპირებული ქვეყნის წარმომადგენელი ხარ, ამას გარდა დაუშვათ ჩვენ თუ არასწორები ვართ, როდესაც მათ პრორუსულობას ვაბრალებთ, ხო? ანუ ამის საწინააღმდეგო გაქვს შესაძლებლობა, რომ კაფიოთ დააფიქსირო შენი პოზიცია და ილაპარაკო იმაზე, თუ რამდენად დიდი საფრთხე არის რუსეთი და ამის საპირისპიროდ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს უკრაინის გამარჯვებას მათ შორის ჩვენთვის და ესეთ დროს ანუ არანაირ მოძრაობას არ აკეთებ, ანუ ერთ სიტყვას არ ამბობ, მკაფიოთ უკრაინის მხარდასაჭერი და საუბრობ რაღაც
ერთის ხუშება ძალიან მნიშვნელოვანია რა ტყვიის შემცველობა ჰაერში, მაგრამ ეგ ხوار არის გადამწყვეტი. ანუ ეხა მენდა თქვენ რო ყოფილიყავით წარმოადგენელი. რა შანს რისთვის იყავით? ხო, ანუ მენდა თქვენ რო ვიყოთ ეხა წარმოადგენელი და სულ რომ მართლა მაგ თემაზე მიგვიწევთ რაღაც გლობალური დათობის საკითხზე, ხო? ჩვენ ხომ მნიშვნელოვანია რომ რაღაცა ეგ თემა ვახსენოთ, ოღონდ თავი ჩვენი სათქმელი რაც არის ეს ვთქვა და ეს ჩვენი საორი საქმე. ეს კონტექსტში დათვალისწინება უნდა ხდებოდეს. ევროვიზიის კონცერტებზე გამოდიან მომღერლები და ისინი სადაც სიმღერა არის მთავარი, იქ აკეთებენ პოლიტიკურ განცხადებებს. ანუ ეგ არის მნიშვნელოვანი, როცა შენი ანუ შენ უნდა ქნა ის რაც შენთვის შენი ეროვნული ინტერესებს ემსახურება და როდესაც თამით მე როდესაც ხარ პრემიერ-მინისტრი. ანუ ინდივიდუალური ადამიანის კონკრეტული ადამიანის ვალი და რაღაცა პასუხისგებლობა როდესაც რაღაცაზე მიუწვდება ხელი ყველგან დააფიქსოს თავის პოზიცია და თქვას თუ რამდენად მნიშვნელოვანია ის რომ უკრაინამ გაიმარჯვეს და ესე დროს როდესაც პრემიერ-მინისტრი ხარ, ანუ მსოფლიო დონის, აი რა ვიცი, ალბათ კაპიტალი, მსოფლიოში ას კაპიტალია, შეიძლება იმის რა ვიცი, ძალიან დიდი წილი იმ კონკრეტულ მომენტში იქ იყო. და ამ დროს გამოდიხარ და საუბრობ ტყვიაზე და შემდგომ რაღაც манипуляციებით ცდილობ რო წარმოაჩინო შენი ქვეყანა თითქოს ეკონომიკურად წინ მიდის. თავინებოვნე манипуляციებია, უბრალოდ ეხა ამ ნაწილის თემა არ არის, მე შეგვიძლია რაღაცა მაგაზეც ვისაუბროთ თუ როგორ იტყובה იმ ნაწილში, როდესაც ამბობს რომ ეკონომიკური კეთილდღეობაა და ზოგი ქვეყანაში. დასავლური ინვესტიციები შემოვიდა და ამას ყველამ კარგად იცის რომ რუსულ ფულზე არის ლაპარაკი. კი, მაგალითად, გადმორიცხვებს ერთის ისეთ ყვით რომ გითხრათ, თვის წილის დასაწყისში 23 წლის დასაწყისში გადმორიცხვებში დაახლოებით 65% ეჭირა უკრაინიდან გადმორიცხულ თანხას. ეხლა ბოლო პერიოდში ეს შედარებით შემცირდა, მაგრამ ეხლა ძალიან მოკლედ დაახლოებით 25% უჭირა რუსეთიდან გადმორიცხულ თანხას. რუსეთიდან. კი ბატონო, და სანდრო უკრაინაზე უნდა გავაგრძელოთ, რა არის ახლა ყველაზე მთავარი, რა უნდა მიიღოს ყველაზე დროულად და პირველ რიგში. ნუ ხა ფინანსური პაკეტებზე აღარ ვლაპარაკობ და იმედია პირველ თებერვალს ევროკავშირის სამიტი კისერს მოუგრეხს ორბანს და უკრაინისთვის კუთვნილ დახმარებას გამოუყოფს ამ ქვეყანას. ხო, ფინანსური ნაწილის ფინანსური თანხის ნაწილში თვალსახად შემიძლია თქვა რომ სამხედრო საქმე არ არის ისეთ რაღაც რომ ფული რო გექნება გაქვს შესაძლებლობა რომ გახვიდე სადღაც და იყიდო ის რაც გჭირდება. ლევანმა სწორად აღნიშნა ძალიან რომ უკრაინის სუპერმარკეტში ვერ იყიდი. ხო, ნამდვილად რამდენი ფულიც არ უნდა კონდეს, რესურსები შეზღუდულია, ტექნოლოგიები შეზღუდულია და თავრობები რომ და ქვეყნები რომელიც აწარმოებენ ძალიან ძვირადღირებულ და ძალიან იშვიათ ტექნოლოგიებს, ტექნიკას, ამის უბრალოდ წასვლა და ყიდვა არ შეგიძლია. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია უკრაინის გენშტაბის პოზიცია თუ რა საჭიროებებს რა საჭიროებები აქვთ მათ, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს წარსულში რომ ძალიან იწელებოდა ის პროცესი, როდესაც ძალიან ხმამაღლად და ვოკალურად გამოთქვავდნენ უკრაინელები თუ რა სჭირდებოდათ მას, იქნებოდა ეს ატაკამსის ტიპის რაკეტები, მახსოვს რომ თავიდან როდესაც ჰაიმერსები მიაწოდეს, ჰაიმერსების რიცხვის გაზრდა იყო დიდი პრობლემა, F-16-ების თემა კარგად გვახსოვს, თუმცა ეს ყველაფერი ჭიანურდებოდა და ძალიან მნიშვნელოვანია როდესაც უკრაინის გენშტაბი დააფიქსებს რაღაც პოზიციას, რომ აი ეს და ეს არის საჭირო იმისათვის ჩვენ რაღაცა შედეგი დავდოთ, ეს არ მოხდეს, არ გადავიდეს ეს ყველაფერი გრძელვადიან და მოსაწყენ ბიუროკრატიაში, როგორც სამწუხაროდ ჩემი აზრით წარსულში მოხდა და ვფიქრობ, რომ დასავლეთმა აქედან რაღაც ტიპის გაკვეთილი გამოიტანა, იმიტომ რომ ის კონტრშეტევა, რომელზეც იყო საუბარი სამწუხაროდ, ისე არ შედგა, როგორც მოლოდინი არსებობდა და დღესაც ვიღაცები რაღაც ფსევდებიან ამ თვალსაზრისით, მაგრამ ეს ანაც რუსეთმა მოკავშირეები იპოვა ჩინეთი, ჩრდილოეთ კორეა და იქიდან აწყდნენ იარაღს და ტყვია მასალას და ასე შემდეგ, მაგრამ უნდა გამოხდეს გათვალისწინება წარსული ცუდი გამოცდილების, რომელიც არსებობდა, როდესაც უკრაინა იძახდა რაც იყო საჭირო იმისათვის, რომ რაღაცა წინ წაწეულიყო, მაგრამ ეს გაჭიანურდა დროში და ეხლა უკვე როდესაც გადაივლის ეს ზამთარი და ლევანმა ისე სწორად აღნიშნა, რომ ეხლა ამ თავდაცვის პოზიციაში ჯდომა პირიქით უფრო მომგებიანიც არის უკრაინისათვის, რომ გამოიფიტონ ის ჭყალებში შემტევი ძალები, რომელიც რუსეთს შემორჩა და უკვე გაზაფხულიდან და შეიძლება ზაფხულიდან უკვე გადავიდნენ შეტევაზე და თქო პოზიციურად წინ წაიწიონ უკრაინელებმა იმ მოთხოვნილის გათვალისწინებით, რომელიც მათ აქვს და იმედი მაქვს, რომ დასავლეთი ბევრად უფრო ასე ვთქვათ, სწორად მიუდგება ამ საკითხს, თანმიმდევრულად მიუდგება ამ საკითხს და სწრაფად მიუდგება ამ საკითხს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში დროს ძალიან დიდი ფასი აქვს. დიახ, იმიტომ რომ სირსკი ამბობდა, რომ არ მინდა ისე მოხდეს, რომ ზაპოროჟიეში რაც დავიბრუნეთ, ხერსონში რაც დავიბრუნეთ, ახლა რუსებმა შემოგვიტიან და წაგვართან ისიც, რა არის ლიბერალიზაციის გათავისუფლებაც მოხდა. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნება. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩვენი სტუმრები, ლევან ყურაშვილი, სანდო წერეთელი, გიორგი თარგამაძე, პასუხობდნენ ჩვენს შეკითხვებს. მადლობა მათ. ღამის თავი ამით დასრულებულია. იმედია საინტერესო 2 საათი გაატარეთ ჩვენთან ერთად. მადლობა რომ გვიყურეთ. კარგად ცხოვრობდეთ.